მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ რამდენიმე პროექტზე, პარალელურ პროექტზე ვმუშაობთ, რომელიც გვინდა, რომ ივლისამდე, სხვათა შორის, ივლისის თითქმის ბოლომდე ვიქნებით ეთერში. ივლისამდე გავაკეთოთ თქვენთან ერთად სხვადასხვა თემებზე. ამას შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, როდესაც ისეთი თემაში აქტიურ ფაზაში როდესაც შევალ და დღესაც რამდენიმე პროექტს კიდევ ერთხელ დაგისახელებთ და იმედი გვაქვს, რომ შემოგვიერთდები და ინფორმაციას მოგვაწერთ. მაგრამ დავიწყოთ რასაკვირველი აქტუალური თემებით, რომელიც დღეს მოუკეთეთ თქვენთვის სოციალურ ქსელებში. Ერთ-ერთი თემაა, რომელიც ძალიან მომწონს, სათაურებს ვაძლევთ ხოლმე ერთმანეთისთვის, რომელსაც ჰქვია ნაგავ დიზაინერი. ეს არის მომხმარებელს ჰქვია, უბრალოდ ვებგვერდის ავტორს, უბრალოდ ფეისბუქის ეკაუნტის ავტორს. ჩვენი მეგობარია ნინია მაჭარაშვილი, რომელმაც დღეს გამოაქვეყნა ესეთი სტატუსი, სადაც რომელსაც ფოტოები დაურთო და ამბობს, რომ მისი და არის ეგრეთ წოდებული ნაგავ დიზაინერი და რას გულისხმობს ეს? ის აგროვებს ყველა იმ ნივთს, რომელიც ჩვენ შეიძლება აღარ გვჭირდებოდეს, ან ნებისმიერ ადამიანს, რომელიც ფიქრობს, რომ ეს ნივთი გამოუსადეგარია, აგროვებს ამ ნივთებს და აი ამ ნივთებისგან დაახლოებით ასეთი ტიპის დიზაინს აკეთებს, რაც ერთი შეხედვით შეიძლება ითქვას, რომ საერთოდ არ გავს აი ამ ნაგვისგან წარმოებულ გარკვეული ტიპის პროდუქციას. და როგორც ასევე ნინი ამბობს და მე გადავამოწმე, რა თქმა უნდა, ეს განსაკუთრებით პოპულარული იყო კანადაში, ეს მიმდინარეობა დიზაინერების 30-იან წლებში და არა მარტო 30-იან წლებში, დღესაც განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს და ის ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ, რა თქმა უნდა, რომ ეს რაღაც ნივთებისგან გარკვეული ტიპის კომბინაცია აწყონდა, ასეთი რაღაც შემოგთავაზონ, ძალიან კარგად იყენებენ და მე ვიცი რამდენიმე ადამიანი, ერთი ჩემი მეგობარი მაგალითად ხურდებს აგროვებს, სხვადასხვა ქვეყნის ხურდებს რა, და მე აღმოვაჩინე, რომ ამით ძალიან კარგ კომბინაციას აწყობს, რაღაც ძალიან ლამაზია. ეს არის იმ ადამიანებისთვის, ვინც დაინტერესებს, ძალიან ბევრი ტუტორიალი არსებობს, ანუ ტუტორიალი, ვიდეო რჩევები, როგორ შეიძლება სხვადასხვა ნივთები გამოიყენონ და რა წამსაც დაიწყებთ ამ ტუტორიალებში ძებნას, იმ წამს მიხვდებით, რომ ეს არის სრულიად სხვა სამყარო, ეს ცალკე კომიუნიტია, ძალიან ბევრი ადამიანია დაკავებული და იმდენად ლამაზ ნივთებს აკეთებენ, რომ ცოტა გაგიჭირდებათ, დაიჯეროთ. და რაც მთავარია, არსებობს ესეთი ცდუნება, რომ ესაც უყურებ ამ ტუტორიალებს, გონია, რომ ყველაფერი არის ძალიან მარტივი, რა უნდა ქილებისგან რამის გაკეთებას, და ეს ახსნებიც ესეთია, მარტივი, და გონია, რომ ამას ახლავე გავაკეთებთ. მაგრამ როცა იწყებ კეთებას, ხვდები, რომ არც ისეთი მარტივი ყოფილა და მართლაც საჭიროა, რომ სპეციალური უნარები ქონდეს მეორადი ნივთების გამოყენების. როგორც ყოველთვის ჩვენ შეუერთდებით ამ ტრენდს და თქვით, რომ თუ თქვენ მსგავს ნაწარმს ან მსგავს, არ ვიცი, რაღაც ხელოვნების ნიმუშებს ან დიზაინის ნიმუშებს აწარმოებთ, აუცილებლად გამოგვიგზავნით ფოტოები, ძალიან გვაინტერესებს ეს თემა, იმიტომ რომ ფაქტიურად ეკოლოგიურად ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი შეიძლება გამოდეს. დანაკარგების გარეშე.